ჯაველინების სისტემა უკვე საქართველოში ამისი შეძენის პირველი ეტაპი წარმატებით დასრულდა. თავდაცვის მინისტრის განცხადებით ახლო მომავალში მომზადება დაიწყება, რათა ქართულმა სამხედრო მოსამსახურეებმა იმუნარების დაუფლება შეძლონ, რაც ამ სისტემის გამოყენებისთვის არის აუცილებელი. ლევანი ზორიამ საქართველოში ამერიკის ელჩს მისსავე უწყებაში უმასპინძლა. საუბარი შეეხო სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად თავდაცვის სფეროში განხორციელებულ პროექტებს. შეხვედრას მინისტრის პირველი მოადგილე, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენელი და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის ოფისის ხელმძღვანელი დაესწრნენ. განვიხილეთ ჯაველინების სისტემის შეძენის საკითხი. მინდა ვთქვა, რომ პირველი ეტაპი წარმატებით დასრულდა. საქართველოში ჯაველინების სისტემა უსაფრთხო ადგილას არის განთავსებული და ჩვენ ახლო მომავალში დავიწყებთ მომზადებას იმისთვის, რომ ჩვენმა სამხედროებმა შეძლონ იმუნარების დაუფლება, რაც ამ სისტემის გამოყენებისთვის არის აუცილებელი. ჩვენ ვისაუბრეთ ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში არსებულ ეტაპზე. ვფიქრობ, ეს თანამშრომლობა ძალიან კარგ ეტაპზეა გადასული, რადგან ჩვენ ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები განვახორციელებთ. იცით, რომ რამდენიმე თვის წინ პრეზიდენტმა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო, რაც საქართველოს ძალიან საჭირო თავდაცვითი შეიარაღებით უზრუნველყოფას ითვალისწინებს. ასევე ველით ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში ახალ მიმართულებებს. ჩვენ ვიწყებთ საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის განხორციელებას.